კეთილი დავიწყოთ. ქორუმი გვაქვს, ასე რომ გავხსნათ ჩვენი ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის სხდომა, მოგესალმებით. პარლამენტის წევრებო, დამცველი საზოგადოება. დღეს გვაქვს დღის წესრიგში გვაქვს ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის 2025 წლის სამოქმედო გეგმა, გთხოვთ თქვენს თანხმობას დავამტკიცოთ დღის წესრიგი. ორი სიტყვით გაგაცნობთ ჩვენი 2025 წლის სამოქმედო გეგმას. 5 სტრატეგიული მიზნის გარშემო არის აწყობილი ეს სამოქმედო გეგმა და თავარი არსი, ასე ვთქვათ, თითოეული ამოცანის არის ის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის გზას, წევრობის გზას. იქნება ეს საკანონმდებლო მიმართულება, საზედამხედველო მიმართულება, საზოგადოებასთან ურთიერთობა, საერთაშორისო პარტნიორებთან უფრო ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავება თუ სხვა მიმართულებები, მოკლედ მთელი თავისი არსით და მიზნებით მორგებულია სწორედ იმას, რომ ახალი კონტექსტის გათვალისწინებით ვართ უკვე კანდიდატი სახელმწიფო, მაქსიმალურად ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ დაუახლოვდეთ ევროკავშირს, რა თქმა უნდა, საქართველოს ინტერესების გათვალისწინებით. თქვენის ნებართვით გავივლით თითოეულ მათგანს ძალიან მოკლედ და თუ გექნებათ მოგვიანებით უკვე სადაც წარმოგიდგენიათ, ასე ვთქვათ, თქვენი თავი, რომ უხემძღვანელოთ თითოეულ ამოცანას, თითოეულ მიზანს, რა თქმა უნდა, პირიქით გთხოვთ, რომ აქტიურად იყოთ ჩართულები. ეს არ იქნება, რა თქმა უნდა, ფიქსირებული წლის განმავლობაში თუ გაჩნდება დამატებითი ინტერესი, რომ დამატებით სხვა აქტივობებში იყოთ ჩართული, რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით გავითვალისწინებთ თქვენ თხოვნას. პირველი სტრატეგიული მიზანი ეს არის საპარლამენტო დონეზე საქართველოს კანონმდებლობის, ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოების ხელშეწყობა. აქ ძირითადად ჩვენ საუბარი გვაქვს იმაზე, რომ საქართველოს მთავრობას აქვს წარმოდგენილი საკანონმდებლო დაახლოების გეგმა, ის რეგულაციები, ის დირექტივები ევროკავშირის, რომელიც ასოცირების ხელშეკრულები და მისი დღის წესრიგით არის გათვალისწინებული მასთან დაახლოება და ეს მოგცემს შესაძლებლობას, რომ წლის ბოლოს არსებითად კიდევ ერთი წინ გადავდგათ ნაბიჯი ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოების. ჩვენ ეს პროცესი პრინციპში დაწყებული გვაქვს, მოგეხსენებათ, რომ წინა კომიტეტის წინასხდომაზე ჩვენ უკვე პირველი მოსმენით დავამტკიცეთ გარემოს დაცვის კანონში ცვლილებები, ამიტომ ჩვენ რეალურად წინ უსწრებთ ამ მიმართულებით ამ პროცესს. ხო, რა თქმა უნდა, პირდაპირ ასოცირების ხელშეკრულებით და ენერგეტიკული კავშირის ვალდებულებებით გათვალისწინებული პროცესი იყო. მეორე ამოცანა ამ საკანონმდებლო პროცესის ქვეშ ეს არის კონკრეტულად ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული საკანონმდებლო ინიციატივები. აქ თემატურად არის დაყოფილი, თქვენ გაქვთ ეს სამოქმედო გეგმის ნაწილი და შეგვიძლია გავყვეთ. თემატურად არის დაყოფილი ენერგეტიკის მიმართულება, მთელი რიგი საკითხები, ეს გარემოს დაცვის შესახებ კანონში ცვლილებები, რაც უკვე ვახსენე, განახლება წყაროებიდან ენერგიის საკითხები, ნავთობისა და ნავთობპროდუქტების მინიმალური ოდენობის შენახვის ვალდებულების შესახებ კანონპროექტი და ასე შემდეგ. ტრანსპორტის მიმართულება, აქაც წინა სამოქმედო გეგმიდან გადმოტანილია რამდენიმე საკითხი არის ახალი, სრულიად ახალი თემები. თქვენი სახელგვარები, ასე ვთქვათ, კომიტეტების მონიშნულია რამდენიმე მიმართულებით, თუ დამატებით კიდევ გექნებათ სურვილი, ამასაც გავითვალისწინებთ. ასევე საფოსტო და საკურიერო მომსახურებასთან დაკავშირებული წესები, საზოგადოებრივი ჯანმრთელობა, პროდუქტის უსაფრთხოება, ერთი სიტყვით ყველაფერი, რაც პრინციპში ჩვენი მოსახლეობისთვის არის მნიშვნელოვანი ყოველდღიურ ცხოვრებაში, სადაც ისინი ხედავენ და ასოცირებენ ევროპას და ევროპულ სტანდარტებს, ყველა მიმართულებით ჩვენ ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ. მთავრობასთან მჭიდრო კოორდინაციით ბუნებრივია. მეორე სტრატეგიული მიზანი ეს არის საზედამხედველო ფუნქციის გაძლიერება, საზედამხედველო ფუნქციის ეფექტიანად გამოყენება. იმიტომ რომ ერთია საკანონმდებლო პროცესი, ჩვენ კანონების მიღება და მეორეა ამ მიღებული კანონების უშუალოდ აღსრულება, განხორციელება და ამიტომ ამ ხრივაც ჩვენ დატვირთული დღის წესრიგი გვექნება წლის განმავლობაში, მოусმენთ აქტიურად მთავრობის წარმომადგენლებს, სხვადასხვა სამინისტროებს, ძირითადად აქ თემატურად გვექნება ჩვენ განხილვები, ეს იქნება სფეროების მიხედვით, კლიმატთან ბრძოლის საკითხები, სურსათის უნებლობა, ვიზა ლიბერალიზაციის შესრულების ანგარიშები, ტრანსპორტი, ენერგეტიკა, სოციალური პოლიტიკა, DCFTA, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესრულება და რა თქმა უნდა, ტრადიციულად, როგორც არის ხოლმე, საბიუჯეტო ანგარიში, ბიუჯეტის შესრულების ანგარიშსაც ჩვენ აუცილებლად პერიოდულად მოვისმენთ.
აგრეთვე აქ არის საუბარი ასევე კიდევ ერთი ამოცანა საპარლამენტო კონტროლის ეფექტიანობის გაზრდა და სწორედ აქ არის საუბარი იმაზე, რომ უფრო მეტად ის იქნება ალტერნატიული ანგარიშების მოსმენა, სამოქალაქო საზოგადოების ანგარიშების მოსმენა, მთავრობის ევროპასთან ინტეგრაციის კომისიაში აქტიური მონაწილეობა და ასე შემდეგ, მოკლედ ნორმატიული აქტების ახსნილების კონტროლი და ასე შემდეგ, აქ ყველა მიმართულებით ჩვენ ვიქნებით წარმოდგენილი სხვადასხვა დოზით, სხვადასხვა როლით და ხარისხით. მესამე სტრატეგიული მიზანი გვაქვს საპარლამენტო დიპლომატიის განხორციელება. ლოგიკურია, ჩვენ ყოველთვის აქტიურები ვიყავით საქართველოში მიმდინარე პროცესებთან პოლიტიკური მხარდაჭერის მობილიზების საკითხში. იქნებოდა ეს თავის დროზე კანდიდატის ქვეყნის სტატუსის მოპოვებისთვის, იცით რომ ქვეყანამ ძალიან დიდი ძალისხმევა გაწია როგორც საპარლამენტო დონეზე, ასევე მთავრობის დონეზე. ჩვენ დღეს სხვა საჭიროებები გვიდგას და აი სწორედ ამ ახალი საჭიროებების გათვალისწინებით ჩვენ ამ პროცესს გავაგრძელებთ. აქ საუბარია სხვადასხვა საპარლამენტო ფორუმებზე მონაწილეობა. ჩვენი კომიტეტი უშუალოდ არის ჩართული საპარლამენტო ასოცირების კომიტეტში, ასევე ევრონესტში, მაგრამ ამის მიღმა არის სხვა საპარლამენტო ფორმატებიც, თავმჯდომარე ქვეყნის, წინა თავმჯდომარე ქვეყნის თუ სხვა სახელმწიფოების მონაწილეობით, ბალკანელებთან და ასე შემდეგ. მოკლედ ყველა მათგანში ჩვენ ვიქნებით ჩართული და თქვენი მხარდაჭერის და აქტიური ჩართულობის იმედიც მაქვს ამ მიმართულებით. კიდევ ერთი მიმართულება ამოცანა ამავე საპარლამენტო დიპლომატიის სტრატეგიული მიზნის ქვეშ ეს არის ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავება ევროკავშირის წევრ და კანდიდატ სახელმწიფოებთან. მოგეხსენებათ, რომ წევრი სახელმწიფოები არ არის მარტო ჩვენი სამიზნე ქვეყნები, ასევე კანდიდატი ქვეყნები არის ჩვენთვის სამიზნე, იმიტომ რომ ბევრი მათგანი ბალკანეთის სახელმწიფოები განსაკუთრებით 10 წელიწადზე მეტია უკვე ამ პროცესში არიან ჩართული, უზარმაზარი გამოცდილება აქვს დაგროვილი კარგიც და ცუდიც და ამ მიმართულებით ამ ხრივ მათგან გამოცდილების გაზიარება, ჩვენგან სხვა საუკეთესო პრაქტიკების შეთავაზება, ასევე სასარგებლოა ჩვენი ევროპული ინტეგრაციის გზისთვის. და ამ ხრივ მოკლედ კარგად აქტიურად ვიქნებით ჩართული. 1.35 ნაწილში აქ უნდა გთხოვოთ, რომ ევროკავშირის წევრ და კანდიდატ ქვეყნებთან ესეც ჩავამატოთ სახელმწიფოებში კვლევით ცენტრებთან, საზოგადოებრივ ჯგუფებთან თანამშრომლობა, ანუ ჩვენ მხოლოდ სახელმწიფო აქტორებთან, რა თქმა უნდა, არ ვართ ურთიერთობაში. მუდმივად ჩვენ გვჭირდება ხოლმე კვლევით ცენტრებთან, მედიასთან, სხვადასხვა ტიპის საზოგადოებრივ ჯგუფებთან თანამშრომლობა და ამ ხრივ, რა თქმა უნდა, აქტიურები ვიქნებით და ლოგიკურია ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებთან შეხვედრებით საჭიროების შემთხვევაში არსებულ მიმდინარე თემებზე დისკუსიისთვის, საუბრებისთვის და იმისთვის, რომ დავგეგმოთ ხოლმე შემდგომი ჩვენი ნაბიჯები. მეოთხე სტრატეგიული მიზანი ეს არის ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხებზე კომუნიკაცია. ლოგიკურია საზოგადოების ჩართულობის, საზოგადოების ინფორმირების გარეშე ეს პროცესი არც წარმოგვიდგენია და არც იქნება მომავალში ასე და ჩვენ მოკლედ აქტიურად ამ ხრივ ვიმუშავებთ ქართულ თუ უცხოურ მედიასთან კომუნიკაციისთვის, იქნება ეს ევროპის დღეების აღნიშვნა, რეგიონებში ადგილობრივ თვითმმართველობებთან თუ წარმომადგენლებთან, საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენლებთან შეხვედრები, სტუდენტებთან ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრთან აქტიურ თანამშრომლობასაც რა თქმა უნდა გავაგრძელებთ და სამოქალაქო საზოგადოებას და კვლევით ცენტრებთან ჩვენ აქტიურად ვიმუშავებთ ერთი მიზნით, არა რაღაც პოლიტიკური ხმაურის ასატეხად არამედ კონკრეტულად, საქმიანად, კონსტრუქციულად ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციის გზის წინ წასაწევად. თუ ეს იქნება საერთო მიზანი, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ, რომ ნებისმიერ სამოქალაქო საზოგადოების ნებისმიერ წარმომადგენლებთან ჩვენ აქტიურად ვიმუშაოთ. და ბოლო სტრატეგიული მიზანი ეს არის სამოქმედო გეგმის ეფექტიანი აღსრულება, იმიტომ რომ ერთია ჩვენ რაღაცები დავგეგმოთ და მეორეა უბრალოდ დარჩეს ქაღალდზე, რა თქმა უნდა, ეს არ არის ჩვენი მიზანი, პირიქით ჩვენ აქტიურად გავუწევთ მონიტორინგს ამ სამოქმედო გეგმაში გათვალისწინებულ მიზნებს და ამოცანებს და ამისთვის ასევე კომიტეტთან ერთად, კომიტეტის აპარატთან ერთად და ზოგადად პარლამენტის აპარატთან ერთად ვიმუშავებთ იმისთვის, რომ ჩვენი შიდა შესაძლებლობების გაზრდა მოხდეს, იმისთვის, რომ კიდევ უფრო ეფექტიანად იყოს შეასრულოს კომიტეტმა ის უფლებები და ის მიზნები, რაც მას აქვს დაკისრებული, როგორც კონსტიტუციით, ასევე რეგლამენტით და რა თქმა უნდა ჩვენი სამოქმედო გეგმით, რომელსაც დღეს იმედია დავამტკიცებთ. კიდევ ერთხელ
თითოეული ამოცანის გასწვრივ აღნიშნულია რომ კომიტეტის ესა თუ ის წევრი რომელმაც ამ ეტაპამდე ამ დრომდე გარკვეული ინტერესი გამოხატა ამ მიმართულებით ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თითოეულ თქვენგანს და შემდგომაც ჯერ ამ კომიტეტის შემდგომ სანამ საბოლოოდ ასე ვთქვათ გადაუგზავნით ბიუროს მაგრამ ასევე წლის განმავლობაში თუ იქნება დამატებითი ინტერესი დიდი სიამოვნებით გავითვალისწინებთ თქვენ სამთხოვნას და ინტერესს თუ გაქვთ რამე კითხვები სანამ დიახ გავტონო ეკა მადლობა ბატონ ლევან მე დაწვრილებით გავეცანი სამოქმედო გეგმას და მართლაც თითქმის ყველა მიმართულება არის ძალიან დაწვრილებით მიმოხილული და აღნიშნული სამოქმედო გეგმაში და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მთელ ამ სამუშაოს ჩვენ ამ მომავალი წლის განმავლობაში მოვახერხებთ რომ განვახორციელოთ იმიტომ რომ ნამდვილად მასშტაბური ღონისძიებები არის დაგეგმილი და ბატონ ლევან მე ძალიან კარგად მესმის თქვენი პოზიცია და მივესალმები თქვენს მიერ გამოთქმულ იმ მოსაზრებას რომ აუცილებლად ევროპაში ინტეგრაცია უნდა განხორციელდეს საქართველოს ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით და მე მგონი ეგ საპარლამენტო თანამშრომლობის ფორმატში სწორედ უნდა აი აქ უნდა მოხდეს სხვადასხვა ფორმების მეშვეობით სხვადასხვა სტრატეგიული მიზნების ფარგლებში სწორედ საქართველოს ეროვნული ინტერესების და ქართული ხალხის ნების შესახებ არსებული ინფორმაციის მოძიება, დამუშავება და შესაბამისობაში მოყვანა, რათა ისე არ მოხდეს, რომ ევროპული ინტეგრაცია ეწინააღმდეგებოდეს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოების ინტერესებს. ასე რომ მე მივესალმები თქვენს ამ პოზიციას და რა თქმა უნდა ძალიან კარგია რომ ამ მიმართულებით გვექნება მუშაობა. რაც შეეხება სხვადასხვა აქტივობასთან დაკავშირებით მე უკვე გამოვთქვი რამდენიმე პუნქტთან დაკავშირებით ჩემი დაინტერესების შესახებ და აი კიდევ ერთთან დაკავშირებით სურს რომ გამოვთქვა აქ არის საქართველოს ევროკავშირის ინტეგრაციის სამთავრობო კომისიაში მონაწილეობა თუ შეიძლება აი ამ მიმართულებით ჩემი აქტიური ჩართულობა რომ იყოს უზრუნველყოფილი, იმიტომ რომ ჩემი წარსული, ასე ვთქვათ, საქმიანობიდან გამომდინარე, მე სწორედ ძალიან აქტიურად მონაწილეობდი თავის დროზე, როდესაც აღმასრულებელ ხელისუფლებაში მუშაობდი ევროკავშირის ინტეგრაციის სამთავრობო კომისიის მუშაობაში და სურვილი მაქვს რომ გავაგრძელო იგივე მიმართულებით მუშაობა თუ რა თქმა უნდა შესაძლებელია. კეთილი, დიდი მადლობა. კი, ეგ ამოცანა, ის ამოცანა, ის აქტივობა, რომ სადაც პრინციპში კომიტეტის ყველა წევრის ჩართულობა გათვალისწინებული, როგორც წესი, პრაქტიკაში რომ თქვათ ასე ვთქვათ, როგორც წესი თემებიდან გამომდინარე ხდება ხოლმე მოწვევა, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა გავითვალისწინებთ ამ საკითხსაც ჩვენთან ერთად პერიოდულად სხვა კომიტეტის წარმომადგენლები შემოგვიერთდებიან, იმიტომ რომ ზოგჯერ დარგობრივი საკითხებია, ან ადამიანის უფლებებთან დაკავშირებული, ან იურიდიული საკითხებია, დემოკრატიის კანონის უზენაესობის მიმართულებით რეფორმების საკითხებია, ამიტომ თითოეული კომისიის შემთხვევაში წინასწარ თან ხდება ხოლმე ასე ვთქვათ ის რელევანტური პირები, რომლებიც ყველაზე მეტად თავიანთი თემები, იმ თემებიდან გამომდინარე, რასაც ფარავენ ხოლმე, უნდა იყვნენ წარმოდგენილი, ასე რომ გავითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, ამ თხოვნას. რაც შეეხება პირველ ნაწილს, რაც თქვენ ახსენეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ როცა საზოგადოებასთან ურთიერთობაზე გვაქვს საუბარი, აქ აუცილებლად იმაზეც არის საუბარი, რომ ჩვენ უკვე სხვა ეტაპზე ვართ, ასე ვთქვათ, ევროკავშირში ურთიერთობის, ეს აღარ არის უკვე რაღაც ზღაპრისფერო, ასე ვთქვათ, საკმაოდ რეალისტური პროცესია, ამიტომ საზოგადოებამაც უნდა იცოდეს თავისი ის ყველა ის პლუსი და მინუსი რომელიც ამ პროცესს ახლავს, ოღონდ არა იმიტომ რომ ვიღაცამ დავაშინოთ ამ პროცესში, აი უბრალოდ იმიტომ რომ უფრო მეტად მომზადებულები ვიყოთ ამ პროცესისთვის, მათ შორის მაგალითად ბიზნესები, მეღვინეები იქნებიან თუ ბიზნესის სხვა წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, უფრო მეტად მომზადებულები დახვდნენ, შევხვდეთ ამ პროცესს და ამ პროცესისგან მივიღოთ მაქსიმალურად მეტი სარგებელი და ნაკლები ზიანი, რა თქმა უნდა, ამაზე მაქვს განსაკუთრებით საუბარი, როცა საზოგადოებასთან ურთიერთობას საუბრობთ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება ბიზნესის წარმომადგენლებთან, ცალკეული სფეროების წარმომადგენლებთან ურთიერთობები, იმიტომ რომ DCFTA-ის ეკონომიკური ნაწილის ყველაზე დიდი კომპონენტი სწორედ საბოლოო ჯამში ბიზნესებზე გადადის ხოლმე. ევროკავშირი თავისი არსით არის ერთი დიდი რეგულაცია, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ეს რეგულაცია გულისხმობს, არ გულისხმობს მარტო სარგებელს, ეს გულისხმობს ვალდებულებებსაც, რომელიც ამა თუ იმ ბიზნესმა, კომპანიამ, სხვადასხვა თემა უნდა აიღოს, ამიტომ აუცილებელია სწორი კომუნიკაცია და ამ ვალდებულებების აღება დროში იმგვარად, რომ საუკეთესოდ იყოს დაცული ჩვენი ინტერესები და უფრო მეტი სარგებელი მივიღოთ მოკლედ ამ პროცესისგან. დიდი მადლობა. სხვა კომენტარები ხო არ გაქვთ?
დიახ. მოგესალმებით. ძალიან ამბიციური გეგმით არის კომიტეტი წარმოდგენილი და მინდა წარმატება გისურვოთ. მე უბრალოდ მაინტერესებს პარლამენტში არის თქმა უნდა დიასპორის კომიტეტი, იგეგმება თუ არა ერთობლივი შეხვედრები, თუნდაც ონლაინ შეხვედრები ჩვენს დიასპორასთან და მიეწოდეთ ინფორმაცია თუ რას აკეთებს საქართველოს უკვე კანდიდატის სტატუსის მქონე საქართველოს რო გადადგას უკვე წევრობისკენ ნაბიჯები, რამდენად ეტაპობრივად და მიმდინარეობს ამაზე ინფორმაცია თუ მიაწვდით დიასპორას, იმიტომ რომ მათი ინფორმირებულობაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. დიდი მადლობა. კი, არა მხოლოდ დიასპორის და კავკასიის საკითხების კომიტეტთან, არამედ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ზოგადად და ჩვენ სხვა კოლეგებთან ერთად ვიზიტის ფარგლებში იქნება თუ ონლაინ ჩართვები იქნება თუ სხვა, აუცილებლად გათვალისწინებულია აქამდეც ყოველთვის ამას ვაკეთებდით, რომ სადაც რამე ვიზიტი იყო, ყოველთვის ვცდილობდით ჩვენ დიასპორის თანამემამულეებთან შეხვედრას, დიასპორის წარმომადგენლებთან შეხვედრას, მათთვის საინტერესო კითხვებისთვის პასუხის გაცემას. ამ პროცესს რა თქმა უნდა გავაგრძელებთ საგარეო საქმეთა სამინისტროსთანაც, დიასპორის კომიტეტთანაც, ჩვენ სხვა კოლეგებთანაც, ჩვენც არაერთხელ ქონია ვიზიტების დროს ეს პრაქტიკა და რა თქმა უნდა ამ პრაქტიკას მომავალშიც აუცილებლად გავაგრძელებთ. მადლობა, მაშინ თუ სხვა კითხვა არა გვაქვს, კენჭი უყაროთ ჩვენ სამოქმედო გეგმას. დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. გეგმა 2025 წლის სამოქმედო გეგმა დამტკიცებულია. ამით ჩვენი კომიტეტის ხდომა დასრულებულია. მადლობა.